Tepshebis davatimreba dghesats gagrdzelda Lilostan debare egre tsodebuli gezis sabajo gamshob punktze. Dghes Global TV-s kutnili 11000 sateliturie antena daaghadaghes. Antenebis deklarebis protsesi gushin ukve dasrulebuli iqo amis miukhedavat isini satsqobshi darcheba da dailukeba. Amjemat antenebis trailerebidan gadmotvirtva mimdinareobs saubaria sam satvirtu avtomankanaze. Savaraudot protsesi guian ghamemde gagrdzeldeba. Deklarirat shoeulebrivat da მერე აი რომ გამოყავდა უკვე მანქანები და უკვე რომ დეკლარაცია მომცეს ხელში რომ დასრულებული იყო, მერე გავიგეთ რომ უკვე დაყადაღებულია. გავხსენი, დავათვალიერებთ, გამომძიებლებთან ერთად და ეხა მიმდინარეობს დაყადაღების პროცესი. საწყობში შეგვაქვს თვითი ეხა და მერე დააყადაღებენ, დალუქავენ. თბილისსა და გლობალ ტივის 12 რეგიონულ ოფისში სამართალდამცველები ანტენებს მთელი ღამის განმავლობაში ითვლიდნენ. სიტუაცია ყველგან იდენტური იყო, დაყადაღების პროცესს არ დაასრეს არავინ, სასამართლო განჩინებას კი ადვოკატების ნაცვლად ხელს დაქირავებული ოფისების მეპატრონეებს აწერინებდნენ. ამ დროისთვის გლობალის ოფისებში დალუქული თეფშები და პოლიციის მიერ დატოვებული სათვალთვალო კამერები რჩება. 16 საათიანი მუშაობის შემდეგ პოლიციელებმა ელიტა ბურჯი დილის ცხრის ნახევარზე დატოვეს. გარეთ მომლოდინე თანამშრომლებმა შენობაში შესვლა რამდენჯერმე სცადეს, თუმცა სამართალდამცავების წასვლამდე ყველა მცდელობა უშედეგოდ დასრულდა. გამატარეთ სამსახურში შემიშვით. მომეთით ჩემი უფლებამოსილება შევასრულო. ეს არის უსამართლობა, რაც არ ხდება. დიახ, თანამშრომელებმა. ელიტა ბურჩი განლაგებული სატელიტური თეფშები პოლიციელებმა ჯერ აღწერეს. გვიანღამით კომპანიის ტერიტორიაზე სამაშველო მძიმე ტექნიკა გამოჩნდა, რომლითაც თეფშები საწყობში გადაიტანეს და დალუქეს. შენობის ტერიტორიაზე კი დაყადაღებული ანტენების სათვალთვალოდ კამერები დატოვეს. ძიმში ექსესების გარეშე მოხდა ბოლო ეტაპი, დასაწყის ეტაპზე იყო ფიზიკური შეურაცხყოფა, იყო თანამშრომლის თანამშრომლის კამერა დაუმტრიეს. სამუშაოების ხელმძღვანელი გამოიყვანეს. ძიძანი ძელა. ანტენებს მთელი ღამე აყადაღებდნენ ლანჩხუთის რაიონის სოფელ გვიმბალაურშიც. გადამძანდით თუ შეიძლება. ორდერი გვაჩვენეთ და გავა. პოლიციელებით გარშემორტყმულ სახლთან, რომელიც გლობალ ტივის ნაკირავები ჰქონდა, ადგილობრივები ხმაურის შემდეგ მივიდნენ. აღმოჩნდა, რომ სამართალდამცავებმა სახლის პატრონი ოთახში ჩაკეტეს და 4 საათი არ უშობდნენ. იმის გამო, რომ გლობალ ტივის წარმომადგენელი ადგილზე არ იყო, სასამართლო განჩინებაზე ხელის მოწერა სახლის მფლობელს აიძულეს. ოჯახის უფროსი ვინც არის, დაახლოებით 4 საათი ყავდა შეყვანილი ოთახში და 4-5 კაცი თავს ეხვია და მოაწერიეს ხელი, რა თქმა უნდა, საბუთს. თელიღამე პარალიზებული იყო გასართობი ცენტრის ციცინათელოც, სადაც ანტენების 12 საათიანი დაყადაღების პროცესი დილის 5 საათზე დასრულდა. თეფშებთან ერთად პოლიციის თანამშრომლებმა გლობალ ტივის ადვოკატის პერსონალური კომპიუტერიც დაიტოვეს. მე ვუთხარი, რომ ნოუთბუქის დაყადაღება და ისევე როგორც საბუთებია კიდე რაღაც, ეს არ არის სასამართლო განჩინებაში მითითებული და უნდა წავიღო, რაზედაც არ მომცემ მის საშუალება, რომ გავამეტანა ეს ნოუთბუქი და გარკვეული დოკუმენტაცია. საწყობის დალუქვის შემდეგ სამართალდამცავებმა ტერიტორიაზე სათვალთვალო კამერებიც დაამონტაჟეს, ისე რომ მესაკუთრისგან ნებართვა არ აუღიათ. ანტენების დაყადაღების პროცესი დასრულებულია სამტრედიის, ყვარლის, თელოვისა და სამეგრელოს 6 რეგიონულ ოფისშიც. წინასწარი ინფორმაციით დაყადაღებული ანტენების რაოდენობა 60000-ს აღწევს.